მინდა გაგაცნოთ კიდევ ერთი ხელსაწყო Microsoft-ისაგან, რომელიც ჩემი აზრით ძალზე პრაქტიკული გამოსაყვენებელი. იმისაც რომ წვდომა ქონდეს ჩვენს მიერ არჩეულ ხელსაწყოზე, ამიტომ, როგორც ვიცით, შევდივართ Film Network-ის გვერდზე, ვაწკაპებთ რესურსებს, ვირჩევთ უფასო ხელსაწყოებს და ვეძებთ ჩვენთვის საჭირო ინსტრუმენტს, რომელსაც ქვია Learning Suite, ანუ სწავლება ლუქსი Microsoft-ისაგან. ვეძებთ ამ ინსტრუმენტს, აგერ არის, აჭერთ მას და გადადიხართ იმ გვერდზე, საიდანაც შეგიძლიათ გადმოქაჩოთ ეს საინსტალაციო პროგრამა. მინდა გითხრათ, რომ ეს არ არის ონლაინ სამუშაო პროგრამა, ეს უნდა გადმოიტანოთ თქვენს კომპიუტერში და დაინსტალიროთ. მოკლედ, ამ პროგრამის საშუალებით შეგიძლიათ მიიღოთ ყველაზე ინოვაციური ინსტრუმენტები Microsoft-ისაგან. ეს ინსტრუმენტები ონლაინ გამოსაყენებელიც არის და გადმოსაქაჩიც. დაყენების დროს თქვენ შემოგთავაზებენ აირჩიოთ, რომელი ინსტრუმენტის გააქტიურება გსურთ. თქვენ შეგიძლიათ დააყენოთ დამატებითი რესურსები ნებისმიერ დროს, როცა კი ამას მოისურვებთ. ეს პროგრამა შედგება ერთად თავმოყრილი Microsoft-ის 20 ინოვაციური საგანმანათლებლო ხელსაწყოსაგან, რომელიც დაგეხმარებათ თქვენც და თქვენს მოსწავლეებსაც შექმნათ საიმედო, შემოქმედებითი და თანამშრომლობითი სასწავლო გარემო. პროგრამა შეიცავს ახალ ინტეგრირებულ ინტერფეისს, რომელიც საშუალებას გვაძლევს ჩვენთვის საჭირო ყველა ხელსაწყო მივიღოთ ერთი ადგილიდან, სადაც ისინი გაერთიანებულია ოთხ ძირითად კატეგორიაში. ეს ამ ინსტრუმენტის გამოყენებას უფრო მოსახერხებელს ხდის. პროგრამაში გაერთიანებულია Windows Live Movie Maker-ი, Windows Live Photo Gallery, Microsoft Photosynth, Microsoft Auto Collage, Microsoft Songsmith, Microsoft Kodu Game Laboratory, Microsoft Office Web Apps, Windows Live SkyDrive, Microsoft Docs for Facebook, Windows Live Messenger, Microsoft-ის ძირითადი საბაზო ინსტრუმენტები, აქვე არის შესასწავლად სხვადასხვა ბმულები, სხვადასხვა მარტივი პროგრამული უზრუნველყოფისათვის საჭირო ცოდნის შესასწავლი ხელსაწყოები, მათემატიკაში გამოსაყენებელი ხელსაწყოები, ქიმიაში, ბიოლოგიაში და უამრავი სხვა ხელსაწყო. დაყენებამდე აირჩიეთ თქვენთვის სასურველი ენა, შემდეგ აირჩიეთ ის პროგრამები, რომლის გააქტიურებაც გსურთ. ინსტალაციის შემდეგ ყველა პროგრამა გამოჩნდება თქვენს სამუშაო მაგიდაზე. იმისათვის, რომ გადმოქაჩოთ, აჭერთ აი ამ აგურისფერ ღილაკს, მე უკვე დავაჭირე ღილაკს ხელი და აგერ ჩემს კომპიუტერზე გადმოიწერა ეს Microsoft სწავლება ლუქსი. ვაჭერ გახსნას ამ პროგრამის და როგორც ხედავთ იხსნება და მეკითხება ნამდვილად გსურთ გააქტიუროთ და ცვლილება შეიტანოთ თქვენს დისკზე. ვეთანხმები და პროგრამა იწყებს ინსტალაციას. როგორც გითხარით, საკმაოდ მოსახერხებელი გამოსაყენებელი პროგრამა, ერთად არის თავმოყრილი ყველაფერი, რაც მასწავლებელს სჭირდება. აქ აუცილებელია მივიღოთ პირობები, რასაც Microsoft-ი გვთავაზობს, ვეთანხმებით და ვაგრძელებთ და პროგრამაც ინსტალაციას აგრძელებს ასევე. კიდევ ერთხელ თანხმობა მივცეთ და ჩვენს კომპიუტერში დარეგისტრირდა უკვე ეს პროგრამა და დაინსტალირდა ეს პროგრამა. დაინსტალირების შემდეგ თქვენ უნდა ნახოთ ის პროგრამა, რომელიც გადმოქაჩეთ. მოძებნოთ პროგრამა. დაინჯარა.. აქ თქვენ როგორც გითხარით, შეგიძლიათ აირჩიოთ რეგიონი, ქვეყანა, ენა და როგორც გითხარით, ყველა ის პროგრამა, რომელიც შემოთავაზებულია, გაერთიანებულია ოთხ კატეგორიაში, რაც ამ პროგრამაში გარკვევას უფრო ადვილს და მოსახერხებელს ხდის. ირჩევთ შემდეგ თქვენთვის სასურველ პროგრამას, რომელსაც გინდათ და აინსტალირებთ. აქ სანამ გადმოწერთ, მოკლე ანოტაციებიც არის თუ რომელი პროგრამა რა საგანში შეიძლება გამოიყენოთ, ან როგორ გამოიყენოთ, აგერ ინსტრუქციები. თქვენ ერთბაშად ნუ შეეცდებით ყველა პროგრამის გადმოწერას და დაინსტალირებას, თქვენ ნებისმიერ დროს, როცა თქვენ გექნებათ სურვილი და დრო, შეგიძლიათ ნებისმიერ დროს დაამატოთ, გახსნათ და გაეცნოთ აქ არსებულ პროგრამებს. როგორც ხედავთ, ავტოკოლაჟი უკვე თქვენთვის ცნობილია, ფოტოსინთიც, Songsmith-იც. უახლოეს მომავალში შემოგთავაზებთ კოდოგემ ლაბორატორიის გამოყენების ინსტრუქციას. Movie Maker-იც თქვენთვის ნაცნობია, Deep Zoom-იც ამის ინსტრუქციები შემოთავაზებული მაქვს. აქ არის ძალიან ბევრი კიდევ სხვა ინსტრუმენტი, რომლითაც მასწავლებლებმა შეიძლება მოსწავლეთა შედეგები უფრო გააუმჯობესონ. მოკლედ, ნებისმიერ დროს, როგორც გითხარით, თქვენთვის ხელმისაწვდომია აქ არსებული პროგრამები. აგენ მაუსის მიტანის შემდეგ გამოჩნდება რა პროგრამაა და მოკლე ანოტაცია. ძალიან კარგი და მოსახერხებელია ის, რომ აქვს ქართული ენაც და თქვენ შეგიძლიათ თქვენთვის გასაგებ ენაზე გაეცნოთ ყველაფერს. გისურვებთ წარმატებას!.